მთავრობის დადგენილებით სტომატოლოგიური კაბინეტის ფართობი არანაკლებ 14 კვადრატული მეტრი უნდა იყოს. ყოველ დამატებით სავარძელზე კი მინიმუმ 7 კვადრატული მეტრი უნდა გამოიღოს. სავალდებულო ხდება პაციენტების მოსაცდელებსა და ექიმის კაბინეტში ვენტილაციით უზრუნველყოფა და სადეზინფექციო საშუალებების მოწესრიგება. აქამდე სტომატოლოგიური კაბინეტის გახსნის მსურველს არ ჰქონდა ვალდებულება სამინისტროსთვის ეცნობებინა. შესაბამისად უწყებას არ აქვს ინფორმაცია ქვეყანაში სტომატოლოგიური კაბინეტების შესახებ. მთავრობა მიიღო დადგენილება, რომ თუ კი იქამდე ნებისმიერ შეეძლო გაიხსნა სტომატოლოგიური კაბინეტი და ამის შესახებ არც კი ეცნობინებია ჯანდაცვის სამინისტროსათვის, ეს ყველა შემთხვევაში გახდა სავალდებულო. ანუ ჩვენ გვაქვს სრული სურათი ამ სად არის ეს კაბინეტები გახსნილი. ორი კვირის წინ დამტკიც და ახალი რეგულაცია, რომელიც აწესრიგებს სტომატოლოგიური კაბინეტების მოწყობას, პასპორტიზაციას, ანუ რა მინიმალური ფართები უნდა იყოს, როგორ უნდა იყოს ინფექციებზე კონტროლი დაცული. რეგულაციის თანახმად კლინიკებმა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირებული გარემო უნდა შექმნან და პანდუსები დაამონტაჟონ. არასამთავრობო ორგანიზაცია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირების უფლებებისთვის სიახლეს წინ გადადგმულ ნაბიჯად აფასებს. ზოგიერთ კლინიკაში აი შესვლის პრობლემა არის, კარებშიც კი ვერ შეხვალ ეტლით ადამიანი. მივესალმებით მთავრობის დადგენილებას, რომლის მიხედვითაც შეშემო პირებისთვის კეთდება ადაპტირებული სტომატოლოგიური კლინიკები და სამედიცინო დაწესებულებები. აქ მარტო სტომატოლოგიურზე არ არის საუბარი. ფიქრობთ, რომ ეს არის პოზიტიური ნაბიჯი და გაეროს კონვენციით ნაკესრი ვალდებულებების პოზიტიური შეფასება. თავად სტომატოლოგიური კაბინეტის მეპატრონეები სანიტარული კონტროლის გამკაცრებას გამართლებულად მიიჩნევენ, თუმცა ფიქრობენ, რომ სტომატოლოგიური კაბინეტის მოწყობა 8-10 კვადრატული მეტრის ფართშიცაა შესაძლებელი. ახალმა რეგულაციამ შესაძლებლობა მსახურების ფასის ზრდა გამოიწვიოს. სისუფთავე, რაც შეეხება ვენტილაციას, რაც შეეხება ანტისა, ეს ყველაფერი პანდუსი, ეს ყველაფერი უნდა იყოს ნამდვილად, იმიტომ რომ ამის უნდათ პოლიკლინიკა და ვერსეთი ორგანიზაცია ვერ ფუნქციონირებს. რაც კერძო კლინიკები, რომელსაც აქვს პატარა ფართი, ალბათ მათ მოუწევს გარკვეული ხარჯის გაწევა, იმიტომ რომ თუ ფართი პატარა აქვს, უნდა შეისყიდონ დამატებით ფართი. ან დაიკეტება, დაიხურება, თუ ეს ძალაში შევა ეს კანონი. სტომატოლოგიური კაბინეტების შესახებ ახალი რეგულაცია ძალაში 1 მაისიდან შევა.